Temkaze 20 წლისა ნანაცვლიშვილის მკვლელობაში ბრალდებული ლადო გრიგალაშვილი პატიმრობაში რჩება. მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ არ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა ბრალდებულის 2000 ლარიანი გირაოს საფუძველზე გადავისუფლების თაობაზე. დაცვის მხარე აცხადებდა, რომ არ არსებობს გრიგალაშვილის არც მიმალვის, არც მოწმეებზე ზემოქმედების და არც ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხეები. შეგახსენებთ, რომ თემკაზე 20 წლისა ნანაცვლიშვილი 22 თებერვალს მოკლეს. მას ყელის არეში დანით რამდენიმე ჭრილობა აქვს მიყენებული და ასევე დაზიანებები აღენიშნებოდა და თავის არეში. პოლიციამ ნაცრუშვილის მკვლელობის ბრალდებით ლადო გრიგალაშვილი მომხდარიდან მეორე დღეს დააკავა. დაცვის მხარემ წარმოადგინა რიგი შუამდგომლობები ბრალდების მხარის მტკიცებულებების დაუშვებლად ცნობის თაობაზე. ჩვენ გონივრული ვადა მოგვეცა იმისას, რომ უპასუხოთ დაცვის მხარის ამ შუამდგომლობებს და მომდევნო სხდომა გაიმართება 2018 წლის 4 ივნის 11 საათში. გამოძავლის ნაწილში გულისხმობთ ჩვენ პირადი ცხოვრების სამსახველი მასალების გახმაურების მოტივით ფულარი ტანკის გამოძავლება. ვინაიდან მტკიცებულებები, რომელიც ბრალდების მხარეს ქონდა წარმოდგენილი განზრახ მკვლელობის ფაქტზე, საშუალოდ და ძალიან რბილად რომ ვთქვა, არაკმაყოფილებს ბრალდების მხარის პოზიციებს. გამოძებნა პირი, აბსოლუტურად სხვა პირი, ეს რა თქმა უნდა გარდაცვლის არ ეხება. არავინ არავის არაფერს არ ძალავდა, ესენი იყვნენ ნაცნობები, ერთმანეთში საუბრობდნენ ტელეფონით, ხუმრობდნენ, აი ეს ხუმრობის ფაქტები გამოძიებამ გამოიყენა საიმისოდ, თუმცა აი მოვა ალბათ ეს გოგონა პროცესზე და იტყვის ჩემი აზრით, რომ აქ არაფერ შუაში არ არის, ამიტომ ვამბობ, რომ ეს დაჭ არც გრიალაშვილი არაფერ შუაში არ არის. ბრალდების მხარეს დაჭირდა ამტკიცებულების შექმნა და შექმნა.